საამშვიდობის ეს გადაცემა ჰეშტეგია დღეს გადაცემას წავიყვანთ ჩვენ მარიამ ტაკიძე და მარი ბოქვეთი. გამარჯობა, მოკლედ გაგაცნობთ თემებს, რომლებსაც მოგვიანებით სტუმრებთან ერთად მიმოვიხილავთ. უკვე 15 დღეა, რაც რუსთაველის გამზერზე საპროტესტო აქცია მიმდინარეობს. პარლამენტთან შეკრებილები შინაგან საქმეთა მინისტრის გიორგი გახარიას გადადგომას ითხოვენ. ამ დღეების განმავლობაში აქციის ორგანიზატორებმა პროტესტის განსხვავებული ხერხები გამოიყენეს. მაგალითად, დღეს საპროტესტო აქცია საპროტესტო კონცერტით გრძელდება მუსიკოსები ოკუპაციის წინააღმდეგ. დეტალების შესახებ ჩვენ აქციის ორგანიზატორებს გავესაუბრებით. გადაცემის მეორე ნაწილში UNICEF-ისა და ჰეშტეგის ერთობლივი პროექტის ფარგლებში ვისაუბრებთ გაეროს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების კონვენციის შესახებ. ჩვენმა ჟურნალისტმა მაგდა მარუაშვილმა, იურისტი რამინ მაჭარაშვილი ჩაწერა კონვენციის მნიშვნელობისა და სახელმწიფო პოლიტიკის შესახებ მაგდა მარუაშვილთან ერთად ვისაუბრებთ. გადაცემა ჰეშტეგი პირდაპირ ეთერში ჩვენს Facebook გვერდზეც გადის, აქ შეგიძლიათ მოგწეროთ მოსაზრებები გადაცემის თემებთან დაკავშირებით და ასევე გაგვიზიაროთ თქვენთვის საინტერესო საკითხები. ახლა კი უნდა გადავიდეთ გადაცემის პირველ ნაწილზე და შევეხმიანოთ თათუშა არველაძეს ქვეყანაში მიმდინარე მნიშვნელოვან მოვლენთა დაკავშირებით. უკვე ორი კვირა თბილისში რუსთაველის გამზირზე საპროტესტო აქციები მიმდინარეობს. ყველაფერი კი 20-21 ივნისს დაიწყო, როდესაც რუსთაველის გამზირზე პარლამენტის შენობის წინ გამართული საპროტესტო აქცია სამართალ დამცავებმა რეზინის ტყუების ძრომსადენი გაზისა და წყლის ჭავლის გამოყენებით დაშალეს. ხელისუფლების წარმომადგენლების განცხადებით აქციის დაშლა გარდაუვალი აუცილებლობა იყო. მომიტინგეთა მხრიდან პარლამენტის შენობაში შეწრის მცდელობის გამო. ოფიციალური მონაცემებით რუსთაველის გამზირზე აქციის დაშლისას 240-მდე ადამიანი დაშავდა, ორმა თვალი და მხედველობა დაკარგა, დაშავდნენ პოლიციელები და ჟურნალისტები, ხოლო 350 ადამიანი დააკავეს. ამ მოვლენების შემდეგ პროტესტი გრძელდება და ყოველდღურად საღამოს 7 საათზე პარლამენტის წინ მოქალაქეები იკრიბებიან. არჩევნების პროპორციული წესით ჩატარების, 20 ივნის დაკავებულების გათავისუფლების და პოლიციელების დასჯის მოთხოვნის შემდეგ ამ ეტაპზე მთავარ მოთხოვნად შინაგან საქმეთა მინისტრის გიორგი გახარიას გადადგომარჩება 15 დღის განმავლობაში აქციის ორგანიზატორებმა პროტესტის განსხვავებული ფორმები გამოიყენეს და სწორედ აი ამ თემებთან დაკავშირებით ვისაუბრებთ სტუმრებთან ერთად. ჩვენი პირველი სტუმარი იქნება თათუშა არველაძე, რომელსაც ჩვენ ხედავთ უკვე კადრში, იგი რუსთაველის მოედნიდან გვერდდება. თათუშა, ჩვენ მცირე მიმოხილვა გავაკეთეთ პრინციპში, რაც ჩვენმა მაყურებელმა კარგად იცის, თუმცა მაინც ინფორმაციისთვის მე 15 დღეა უკვე ადამიანები იკრიბებიან რუსთაველის მოედანზე, რათა გააპროტესტონ ის არსებული მდგომარეობა, რაც არის ქვეყანაში. მათ სამი მოთხოვნიდან ორი მოთხოვნა უკვე შესრულებულია, გათავისუფლებულები არიან დაკავებულები, რომელიც 20 ივნისის ღამეს დააკავეს. ერთი მოთხოვნა დარჩა მხოლოდ გიორგი გახარიას გადადგომა. რა ხდება, ჯერ გითხარით, რა ხდება, რა სიტუაცია აქციაზე? ჩვენ უკვე დავაანონსეთ, რომ განსხვავებული ფორმატი იქნება, დღეს განსხვავებული ფორმატით დახვდებათ აქციაზე მისულებს. რა ხდება რუსთაველზე, გითხარით? მოგესალმებით პირველ რიგში. მე 15 დღეა რუსთაველზე ვიკრიბებით ადამიანები იმისთვის, რომ როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, მოვითხოვოთ ჩვენი ლეგიტიმური, სრულიად ლეგიტიმური მოთხოვნა გიორგი გახარიას გადადგომა, ვინც არის პასუხისმგებელი გავრილოვის სისხლიან ღამეზე და შევიდობიანი უდანაშაულო ანტისაოკუპაციო მანიფესტანტების დარბევაზე. ამ მოთხოვნით ჩვენ ბევრჯერ გავემეორეთ, რომ არ ვაპირებთ დაშლას, არ ვაპირებთ არსაწესო სანამეს მოთხოვნა არ დაკმაყოფილდება. დღეს მე 15 დღეა უკვე ორი კვირა გავიდა, რაც ყოველდღიურად პარლამენტთან 7 საათზე ვიკრიბებით ადამიანები და ჩვენს პროტესტს ხმამაღლა ვაფიქსირებთ. ეს ყველაფერი დაიწყო იმით, რომ საზოგადოება არ შეეგუა რუსულ გავლენას ხელისუფლებაზე. ეს იყო ანტისაოკუპაციო მანიფესტი, ამიტომ დღეს ჩვენ გვაქვს მასშტაბური პროტესტ კონცერტი სახელად მუსიკოსები ოკუპაციის წინააღმდეგ. როგორც მოგეხსენებათ, ყოველდღე 7 საათზე პარლამენტის წინ ადამიანები მოდიან სამშობლოს სამსახურში. ამ სამსახურში ბევრი პროტესტი უნდა გკითხოთ. როგორ ახერხებთ აი ამ დღის განმავლობაში საპროტესტო მუხტის შენარჩუნებას? რა არის თქვენი მთავარი мотиваცია და შეგიძლიათ ასევე გითხრათ სამომავლოდაც როგორ აპირებთ გამრავალფეროვნებას, პროტესტის გამოხატვას, ასე ვთქვათ?
ჩვენ იმასთან ერთად რომ საზოგადოებამ კარგად დაინახა თუ რა ძლიერია ხალხის ძალა ამ შემთხვევაში უკვე ორი მოთხოვნა დაგმოყოფილებულია ამასთან ერთად ფიქრობ რომ სამოქალაქო საზოგადოების ჩამოყალიბება ერთ-ერთი უდიდესი მიღწევა ამ 15 დღიანი აქციების თავიდანვე საორგანიზაციო ჯგუფშიც გავერთიანდით ადამიანები ერთადერთი იდეის გარშემო რომ ეს უსამართლობა რაც ოცში გავრილობის ხამეს მოხდა აღარ განმეორდეს არასდროს ეს არის ჩვენი მთავარი მოტივაცია ზუსტად ეს გვაძლევს სტიმულს და მუხტს რომ ყოველდღე უკვე მე-15 დღეა ვიდგეთ აქ და ფეხი არ მოვიცვალოთ მანამ სანამ ჩვენი სამართლიანი მოთხოვნა არ დაკმაყოფილება ფიქრობ რომ ზუსტად ეს სამართლია ჩვენკენ რომ არის სიმართლე ზუსტად ეს გვაძლევს იმის შესაძლებლობას რომ 15 დღეა მუხტი არ واردება აქ გასაგებია რომ ადამიანების რაოდენობა მცირდება ბუნებრივია ზაფხულია ადამიანები ქალაქიდან გადიან და უკვე მე-15 დღეა უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს პროტესტი აქედან გამომდინარე ადამიანების რაოდენობის შემცირების მიუხედავად ეს ფრაზი არ განელებულა რომელიც 20-ში გავრილოვის ხამეს ყოველას გაგვიჩნდა იმიტომ რომ ამ ყველაფერში დამნაშავე ისევ თანამდებობაზეა ისევ ჩვენი ხელისუფალია თათუშა უნდა კითხოთ ფიქრობ უნდა კითხოთ აი როგორია თქვენი მოლოდინი როგორ განვითარდება მოვლენები პირველ რიგში ამაზე მინდა რომ იპასუხოთ და მეორე კითხვა აქვე აქციის მონაწილეები თქვენს მათ შორის თქვენ ერთ-ერთ ინტერვიუში ამბობდით რომ როცა მესამე მოთხოვნა შესრულდება და განხარია გადადგება აქცია იმ დღესვე დაიშლება და თქვენ წახვალთ სახლში მერე რა ხდება აი განხარიას გადადგომის მერე რა ხდება თქვენ ჩაითვლება თუ არა რომ განხარიას გადადგომით ის მიზანი იქნება მიღწეული რისთვისაც ყოველ დღიურად ყოველ დღე უკვე 15 დღეა ათასობით ადამიანი იკრებება რუსთაველის მოედანზე. პირველ რიგში ძალიან ხმაური შემოდის უბრალოდ იმიტომ რომ სადება უკვე იწყება კონცერტის დასაწყებად და ამიტომ შეიძლება ჩვენ გვესმის თქვენი ხმა. კი ბატონო, პირველ რიგში ადამიანები ჩვენს უკან დგანან ადამიანები, რომლებიც დაზარალდნენ სრულიად უსამართლოდ აქციის ღამეს, ადამიანები, რომლებიც დარჩნენ მხედველობის გარეშე, ადამიანები, რომლებიც დიდი ხანი ებრძოლეს კომუნდომარეობას, მოხდნენ მრავალჯერ სავაწყოფოებში, რეანიმაციებში, ადამიანები, რომლებიც დაზარალდნენ უსამართლოდ ჩვენ მათი გვერდში დგომა არცერთი წუთით მაგ არ მოგცემს უფლებას რომ უკან დავიხიოთ ჩვენ ვართ მართლები ამ ბრძოლაში და დარწმუნებული ვარ და ეს ძალებარება რომ ჩვენი მოთხოვნა ისე დაკმაყოფილდება როგორც პირველი ორი მოთხოვნა დაკმაყოფილდა ამის ნება რომ არა აქვს ხელისუფლება და ხელისუფლებას ამას ჩვენ ხედავთ მათი გაკეთებული განცხადებებიდან მაგრამ ამის მიუხედავად დარწმუნებული ვარ რომ ამ ხელა ძალა რაც 15 დღეა ამ აქციებს ამოძრავებს და ასაცხლებს შეუძლებელია იყოს გარდამტეხი და გადამწყვეტი ხელისუფლებას მოუსმინოს საზოგადოების სრულ უმრავლესობას მათ თანამოქალაქეებს ამიტომ დარწმუნებული ვარ რომ ეს პროცესები დამთავრდება განხარიას გადადგომით მაგრამ მე ხას კიდევ ერთხელ გავუსვავ რომ განხარი იმის მოხდა რომ განხარიას გადადგომით აქციები პერმანენტულ რეჟიმში აღარ გაგრძელდება ჩვენი სამივე მოთხოვნა იქნება დაკმაყოფილები და ჩვენ გამარჯვებულები დავბრუნდებით სახლებში პრობლემებად რჩება და ჩვენ სამოქალაქო საზოგადოება რომელიც ამ აქციის უკან არის ამ აქციას ყოველდღურად ესწრება და შეიქმნა ამ 15 დღის განმავლობაში არაპირებს სახლში გაჩერებას და უბრალოდ მოვლენების რაღაცა ნიჰილის გაქურებას 2020 წელს გვიწევს მოდის პროპორციული არჩევნები რომელშიც მნიშვნელოვანია რომ ყველა ჩვენთანგანი იყოს ინფორმირებული თუ რამდენად მნიშვნელოვანია მათი როლი ქვეყნის მიმდინარე პროცესებში დარწმუნებული ვარ რომ ეს ადამიანები ათასობით ადამიანი ვინც ყოველდღე ქვეყნის სამსახურში დგას გააგრძელებს ქვეყნის სამსახურში დგომას ოღონდ არა პერმანენტულ რეჟიმში და აქციების სახით აქციები გახდება ბევრად უფრო მრავალფეროვანი ბევრი აქტივობა საგანმანათლებლო თუ ინფორმატიული აქტივობა დაემატება ამ ყველაფერს მაგრამ ადგილი ჩვენი ადგილი და დრო იქნება უცვლელი იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს მიზანი რომელსაც უნდა მივაღწიოთ რომელიც ჯერ არ მიგვეღწევია ჯერ არ გვეზეიმება ჯერ კიდევ გვყავს ხელისუფალი რომელიც დამნაშავეა ადამიანების სისხლისღვრაში
მისი თანამდებობიდან გადადგომის შემდეგ დაიშლება პერმანენტული აქციები, მაგრამ სამოქალაქო საზოგადოება და ახალგაზრდობა, რომელიც გაერთიანდა ამ დღეებში განურჩევლად მათი წარმოდგენებისა, პრეფერენციებისა თუ ასაკისა, გააგრძელებს სამხოვნის სამსახურში დგომას. დიდი მადლობა თათუშა. თათუშა არველაძეს ვესაუბრებოდით საპროტესტო აქციების შესახებ. თათუშა ერთ-ერთი ორგანიზატორია სწორედ მიმდინარე საპროტესტო აქციების, რომელიც თბილისში რუსთაველის გამზირზე მიმდინარეობს უკვე 15 დღეა. ჩვენ რუსთაველიდან და შემოგვიერთეს გიგა მაქარაშვილიც რამდენიმე წამში. მანამდე კი მაყურებელს შევახსენოთ, დღეს მუსიკით გამოხატავენ ამ პროტესტს რუსთაველზე და მაყურებელს ვეტყვით, ვინ იქნებიან მონაწილეები ამ კონცერტის: სოფო ბათილაშვილი, ნიკა კოჩაროვი, ერეკლე დეისაძე, მწვანე ოთახი, მარტივი გამოსავალი, ჯგუფი კაია კატა, ჯგუფი არა, რობი კუხიანიძე, მაია დარსმელიძე, გია თოიძე, გიორგი უშიკიშვილი, თამრიკო ჭოხონელიძე, ანიტა რაჭველიშვილი, თერიკა და დასავლელი, კუნგფუ ჯანკი, ბედფორდ ფოლსი, მილო, ლაუდსპიკერსი, ზე ბიერ ფოქსი და მეოცე მონაწილე, ბიერ დემინშენ მონსტერ ლობსტერს. ესენი იქნებიან მონაწილე, 20 მუსიკოსი და მათ შორის ჯგუფი, მუსიკალური ჯგუფი არის ჩამონათვალში, რომლებმაც განაცხადეს, რომ ისინი დღეს მიიღებდნენ საპროტესტო კონცერტში მონაწილეობას და ამ ფორმით გამოხატავდნენ იმ პროტესტს იმ ყოლაფრის წინააღმდეგ, რაც ხდება ბოლო 20 ივნისის შემდგომ საქართველოში. ჩვენ ხედავთ უკვე, რომ გიგა მაქარაშვილი უკვე ხაზზე ყავს მაყურებელს, რომ ანტისაოკუპაციო საპროტესტო კონცერტში მუსიკოსები ღებულობენ მონაწილეობას და აღნიშნული კონცერტი თბილისში რუსთაველის გამზირზე 8 ნახევრისთვის დაიწყება. რამდენიმე სახელი, რომელიც ჩამოთვალე ჩვენ ბოლო დღეების განმავლობაში არაერთხელ უკვე ნახეთ, მათ შორის იყო ანიტა რაჭველიშვილი, მათ შორის იყო ერეკლე დეისაძე, ნიკა კოჩაროვი, რომლებიც ყოველდღიურ რეჟიმში მათი სიტყვით გამოსვლებით ნახეთ და მათი პოზიციები პრინციპში უკვე ცნობილია, თუ რა საპროტესტებენ ისინი, თუმცა უფრო დეტალურად როგორ მოხდა ამ ადამიანების მობილიზება და რატომ დაიგეგმა ამ ფორმატით დღევანდელი აქცია, მოკლედ მუსიკა კიც გაპროტესტება, ერთ-ერთ ორგანიზატორს უნდა შევეხმიანოთ. გიგა მაქარაშვილი არის ჩვენთან ხაზზე. გიგა, საღამომშვიდობის გესმით ჩვენი ხმა. საღამომშვიდობის მესმის, ძალიან კარგად ხვენ. დიდი მადლობა, რომ ესე მოიცალეთ ასეთ ფორს მაჟორში და მოახერხეთ, რომ იყოთ ჩვენი სტუმარი. გიგა, მოკლედ პირველი სტუმარი გვყავდა თათუშა. თქვენს კითხავთ, რა არის ის მთავარი პრინციპი და რა არის ის მთავარი ძალა, რაც აქციის მონაწილეებს გაძლევთ მოტივაციას, რომ 15 დღის განმავლობაში არ დაიშალოთ და დარჩეთ რაღაცა იმ ერთი ძალიან პრინციპული იდეის ირგვლივ, რაც 20 ივნისის შემდეგ არის რუსთაველის მოედანზე. პირველ რიგში ეს არის ალბათ ბრაზი. აქ არიან ძალიან გაბრაზებული ადამიანები. გაბრაზებული ადამიანები იმით, რომ ძალადობა აღარ დასრულდა არაფერს. ჩვენ თაობებია ვებძით ძალადობას და როგორ მეგონა რომ თავში ჩავაბარეთ ეს ძალადობა, ამ თავრობამ კიდევ ერთხელ ნათად გაჩენა რომ ეს არის სისტემური პრობლემა, რომელსაც ჭირდება რევოლუცია, ყოველ მენტალური რევოლუცია. და აქ ნახევარი წლის განმავლობაში ჩვენი დანდასწრებით, ჩვენი დანდასწრებით, ჩვენი მაყურებლის დანდასწრებით რეალურად ხდება მენტალური რევოლუცია. აქ არიან ძალიან ფერადი ახალგაზრდები, რომლებიც აი თვით ორგანიზებულ ჯგუფებად იყოფიან, ზოგს კალიბლავს, ზოგი ნაგავს აგროვებს და ცალკე გავს, ზოგი რაღაცა ტექნიკაზე მუშაობს, ზოგი კლიპებს აწყობს. სალსარი შეგძლება, როცა ასე მეორე სამსახური დაიწყო ყველამ ერთად. თუმცა გიგა, ამ ყოველივეს პარალელურად მიმდინარეობს, შეიძლება ითქვას, საინფორმაციო ომი ძალიან აქტიურად Facebook ტროლების გამოყენებით. და როგორ ფიქრობთ, ეს ფორმა, აი თქვენს წინააღმდეგაც შეიძლება ითქვას, როგორ ფიქრობთ, ეს ფორმა რეალურად ხომ არ აჩენს ალტერნატიულ რეალობას საზოგადოების თვალწინ და ხო არ არის ერთგვარად დამაბნეველი და ყოველივე ამის ფონად მუდმივად ისმის კითხვები, თუ ვინ არის ამ აქციების ორგანიზატორი რეალურად? ხომ არ არის ყოველივე ეს დამაბნეველი ჩვენი საზოგადოებისთვის? ბუნებრივია, ხელისუფლების მცდელობაც ეს არის, რომ შექმნას რაღაცა ალტერნატიული რეალობა. მე ძალიან მარტივ ინსტრუქციას მიცემ მაყურებელს რა. რაიმე საინტერესო უცნაურს თუ გაიგებთ ხოლმე,
უბრალოდ გადადით ამ დამშიარებლის ვინც გააზიარა იმის გვერდზე გადადით და ნახავთ რომ ეს გვერდები შექმნილია 2 3 4 დღის წინ მეგობარიც არ ხართ ფოტოს არ უდევთ სახელ და გვარიც არ აქვს დაწერილი ესენი არიან ბოტები ის ხალხი ვისაც რაღაცა ერთი კონკრეტული კომპიუტერული პროგრამა რომელსაც ხელისუფლება ფულობს რომელიც არის ზუსტი კოპია რუსული ანალოგის ესენი ხელისუფლება მართავს და იმ მესეჯებს აუცელებს რომელიც სურს შემიცხვენია ის ხელისუფლება რომელიც 15 დღიან ნახევარდღიან აქციას ნახევარდღიან სუბტაქციას ერთი გადაცდომის გარეშე ჩატარებულ 15 დღიან აქციას ებრძვის არა არგუმენტებით, არა საქმით, არა ბოდიშით, არა რაღაც პასუხით, არამედ ბოტებით. ეს არის უკვე განწირული, რაღაც გედი სიმღერაა, რომელსაც ხელისუფლების, რომელსაც არაფერი აღარ დარჩენია გარდა იმისა, რომ დისკრედიტაცია მოახდინოს აქციის ორგანიზატორების. ჩემზე პირადად იყო სიცოცხლის მოსპობის ვულკარაც. დღეს კიდევ ახალ ფიმებსდებს შალვარამიშვილის და კოკაყანდიაშვილის უწყება. მოგეთ მე მგონია საზოგადოება საიმისურად გაიზარდა რომ მარტივად გავშიფროთ ვინ არის ბოტი, ვინ არის ნამდვილი ადამიანთან, ყველა ქედავსაც ახლაც ხდება. ვარ შეკრებილი ადამიანები რომელსაც გვაქვს ფრაზი. გიგა უნდა კითხოთ აუცილებლად დღეს პროკურატურამ გააკეთა განცხადება ბოლო დღეების განმავლობაში აქტიურად მისმენთ მართველი პარტიის ლიდერების განცხადებებს ცხადია გახარია აცხადებს პირდაპირ რომ ის წასვლას არაპირებს დღეს გენერალურმა პროკურატურამ პირდაპირ გითხრა რომ დაიშება ყველა ვინც მონაწილეობდა ამ ძალისმიერ მოქმედებებში და მინიშნება კახაკალაძის განცხადებაში იყო იმაზეც რომ მათ შორის ის პეცრაზმელები რომლებიც დამიზნებით ესროდნენ ადამიანებს არ დარჩებიან დაუშალები მოქალაქეებთან ერთად ანუ როგორ ფიქრობთ თქვენ აი როგორ შეაფასებთ ამ განცხადებებს ხომ არ ცდილობს ხელისუფლება რომ ზემოქმედება მოახდინოს აქციის მონაწილეებზე რომ დასჯის ყველას აი ეს მუქარა როგორ ფასდება თქვენ როგორ შეაფასებდით ამას ბუნებრივი ეს არის პირდაპირ მუქარა მაგრამ მე არ მგონია რომ ხელისუფლება ეხლა ამდენად გარისკოს და აბსოლუტურად უდანაშაულო აქციის მონაწილეებზე და აქციის ორგანიზატორებზე რაღაცა იყაროს ჯარი, იმიტომ რომ რეალურად მათ ისიანო ჩვენ არაფერი დაგუშავებია. ეს ერთი. თუმცა ის ფაქტი, რომ ხელისუფლება უნდა დასაჯოს ყველა ვისაც რაიმე გადატრიალების ან ამბოხის ცდილობა ქონდა, ამასთან არავის საპროტესტო არ აქვს უბრალოდ და ხელისუფლება უნდა დაიწყოს დამნაშავების დაჟა გახარიათ. დღეს პირდაპირ თქვა რომ ანუ გაიზრდება იმეთ რიცხვი ვისაც დასჯის ხელისუფლება და რომელი მხრიდან იქნება კი ბატონო აუცილებლად უნდა დაისაჯოს ყველა ვინც რამეს აშავებს იმიტომ რომ ხელისუფლება მისი უწყებები ძალოვანი უწყებები ვალდებულნი არიან იმოქმედო ვით უმეტეს თუ რაიმე სახელმწიფო გადატრიალების ცდილობა იყო არამედ მსგავსი თუმცა მე გეტყვით პირველი რომ ჩვენ აქ დავათ 15 დღე ვითხოვთ მოძალადე მინისტრის გადადგომას რომელსაც გასაბრძანება და დამიზნების როლის და ადამიანების დალეწვის და თვალების დათხრის გახარიათ უნდა იყოს დაშილი იმ ხმედების გამო რაც მან ქვეყნაში შეიძლება რაც შეეხება სხვა დამნაშავეებს თუ ასეთები არსებობენ თუ გამოძიება და სასამართლო დაადგენს რომ ვიღაცა გადაამეტეს რაღაცას ან აწყობდნენ გადატრიალებას ამ შემთხვევაში აუცილებლად სახელმწიფო უნდა იმოქმედოს კანონის შესაბამისად. გიგა აუცილებლად უნდა გკითხოთ თქვენ როგორც აღნიშნეთ სოციალურ ქსელში სიცოცხლის მოსპობის შესახებ მუქარა მიიღეთ საინტერესოა მოყვა თუ არა შესაბამისი გამოხმაურება და დაინტერესება რეაგირება შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან. კი ბატონო, მე რამდენიმე ამ წერილის მიღებიდან რამდენიმე წუთში ვიყავ უკვე პოლიციაში, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს არის ზუსტად შინაგან საქმეთა სამინისტროს საქმე, რომ მიხედოს ამ საქმეებს და უნდა შევეშვათ იმას, რომ რაღაც პირადი გზებით მოვიძიოთ ეს მუქარის ავტორები და მე რაღაც პირადად გავუსვათ. მივედი და ძალიან სტრაფად, ძალიან მაღალი დონის პროფესიონალები მუშაობენ შინაგან საქმეთა სამინისტროში და მათ დაიწყეს მომენტალურად მოხდა ადამიანის იდენტიფიცირება. მე არ მაქვს სამწუხაროდ არც სახელი გვარი პრინციპში არც მაინტერესებს. ეს უკვე ძალონების საქმეა და მათი პროფესიონალიზმის საქმეა როგორ სწრაფად დააკავებენ, იმიტომ რომ მე კარგით არ მეშინია, იმიტომ რომ მე ვიცი რომ მართალია ჩემი ბრძოლა და ჩემს მოკვლა რომ დამობრა იმ ადამიანს არ დაანონსებ და იმიტომ რომ პირდაპირ იქნება პირველი ეჯმიდანელი ხო რამე რომ მომივიდეს. მაგრამ ეს ადამიანები მოწყვა ჯგუფებს ძალიან დიდ საფრთხეს უქმნიან. მეტიც ისინი შეიძლება აღმოჩნდნენ ის რეალური საფრთხე, ვისაც შეუძლებს პირდაპირ დაუნგრიონ ფსიქიკა და სახელდან აღარ გამოიყვანონ ადამიანები. თუმცა ამ
წერილების მიზეზი და მიზანი უბრალოდ არის რა თქმა უნდა დაშინება ორგანიზატორების, იმიტომ რომ ხელისუფლებას ნამდვილად არ აწყობს უკვე მე-15 დღეს აქცია რუსთაველის გამო. გიგა, თქვენ ახლა და პოლიტიკური კრიზისი? დიახ. თქვენ ახლა დაშინება ახსენეთ და Facebook-შიც აი მუსირებს ის აზრი და საზოგადოების კრიტიკულად განწყობილ ნაწილს აქვს მოლოდინი, რომ ხელისუფლება მეტი დამაჯერებლობისთვის რაღაც ვიდეო ფარულ ვიდეო ჩანაწერებს გამოაქვეყნებს, რათა დაგვარწმუნოს თავისი გადაწყვეტილების ისტორიაში. თქვენ რა მოლოდინი გაქვთ რეალურად, რა ბერკეტი დარჩა ამ შემთხვევაში მთავრობას, რომ თავის დაზარალებულ და გაბრაზებულ მოქალაქეების გული მოიგოს და რაღაც დააჯეროს ამ ადამიანებს, რომ ის გადაწყვეტილება რაც მიიღო 20 ივნის იყო მართებული? არანაირი ბერკეტი არ აქვს ხელისუფლებას დარჩენილი. თუნდაც დავუშვათ, რომ იყო რაღაც მსგავსი მცდელობა, მე არ ვიცი ამის შესახებ და ამას გამოძიება დაადგენს, ეს არ ამართლებს იმას, რომ დაშლიდან 6 საათის შემდეგ თუ 5 საათის შემდეგ დაშლის წერტილიდან 4-5 კილომეტრი დაძდებდნენ სადარბაზოებში ნადირობდნენ ადამიანებს სახურავებზე, გარაჟის სახურავებზე და სადარბაზოებიდან გამოყავდათ ხალხი. ეს არ ამართლებს იმას, რომ აი აქ პარლამენტის მოპირდაპირე მხარეს 200 მეტრში მაგო გომოს თვალი გამოთხარეს. არ ამართლებს უბრალოდ. შეიძლება რომ ბევრი რამე საინტერესო და ძალიან ისეთი გულზე მოსახვედრი ამბავი გამოიძიონ და კადრებს გაჩვენონ, თუმცა მაკო გომოს არაფერი დაუშავებია, მასზე ნადირობა მოხდა, მას თვალი გამოთხარეს და არა მარტო მას და ამაზე პასუხისგება უნდა იყოს შინაგან საქმეთა მინისტრო გახარია. ამას არაფერი არ უშავს. გიგა, დიდი მადლობა, რომ მოახერხეთ და იყავით დღეს ჩვენი სტუმარი. გიგა მაქარაშვილი, სამოქალაქო აქტივისტი, აქტივისტთან ერთად საუბრობდით პარლამენტის წინ მიმდინარე მოვლენების შესახებ. და კონცერტი უკვე დაიწყო, როგორც ხედავდით ჩვენ კადრში და ხმაც ქვესთან გროვდება იმატებს. მარე, უნდა გადავიდეთ ახლა მომდევნო თემაზე. UNICEF-სა და #ის ერთობლივი პროექტის ფარგლებში ვისაუბრებთ გაეროს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების კონვენციის შესახებ. მაგდა მარუაშვილი იქნება დღეს ჩვენი სტუმარი და მასთან ერთად მიმოვიხილავთ დეტალებს. შეგახსენებთ, რომ გაეროს მიერ აღნიშნული კონვენცია 2006 წელს შემუშავდა და თავისი შინაარსით აწესებს ყველაზე მაღალ სტანდარტ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების დაცვის კუთხით. მაგდა გთხო, შემოგვიერთდი და უფრო დეტალურად რომ მოგვიყვე აი ამ კონვენციის შესახებ, რომელსაც არ ვიცი, ალბათ საზოგადოების ძალიან დიდ ნაწილს ბუნდოვანი წარმოდგენა აქვს, თუმცა ბუნდოვანი წარმოდგენა არ ექნება მისი მნიშვნელობის შესახებ. ჩვენ თვით რომ ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან მაღალ სტანდარტს აწესებს შეშლილი პირების დაცვის კუთხით. ვინ არის შენი გმირი და რაზეა? მოგესალმებით. პირველ რიგში, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების კონვენცია გაერო მიიღო 2006 წელს, თუმცა ოფიციალურად ის ძალაში თავის დამატებით დოკუმენტთან ერთად შევიდა 2008 წელს და დღეს მას თავისი უფლებამოსილება აქვს მსოფლიოს 136 ქვეყანაში. ჩვენმა ქვეყანამ პარლამენტის საშუალებით მისი რატიფიცირება მოახდინა 2013 წელს, 2014 წლიდან შესაბამისად სახელმწიფომ აიღო ვალდებულება ეხელმძღვანელა ყველა იმ პუნქტით, ყველა იმ მუხლით, რომელიც გაწერილია კონვენციაში და რომელიც ავალდებულებს პირდაპირ სახელმწიფოს დაიცვას შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებრივი მდგომარეობა. თავისი არსით და თავისი შინაარსით ეს არის, მე მგონი, კონსტიტუციის შემდეგ ყველაზე მნიშვნელოვანი დოკუმენტი და სწორედ მისი საშუალებით და მისი დახმარებით მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანამ დაიწყო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა სამედიცინო მოდელის შეცვლა და ჩანაცვლება სოციალური მოდელით. კონვენცია აკისრებს შეზღუდულ შესაძლებლობას, კონვენცია უყურებს როგორც საზოგადოების პრობლემას და მის უნარობას საკუთარ თავში მოიცვას და მიიღოს, დაიტიოს ყველა ადამიანი თავისი განსხვავებულობის მიუხედავად. შესაბამისად, კონვენცია არ უყურებს შეზღუდულ შესაძლებლობას როგორც პიროვნების ნაკლს. სწორედ ამიტომ აუცილებელი და მნიშვნელოვანია მისი გათვალისწინება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებრივი მდგომარეობაზე საუბრის შესახებ. ჩვენი დღევანდელი გადაცემის გმირი არის იურისტი რამინ მაჭარაშვილი, რომელიც სწორედ იმის შესახებ ისაუბრებს, თუ რატომ არის კონვენციის პუნქტების მუხლების შესახებ საუბრობს. შენ აღნიშნე, რომ მნიშვნელოვან ყურადღებას ამახვილებს კონვენცია სოციალური მოდელის შესახებ. საქართველოში ახლა დაიწყო, შეიძლება ითქვას, სამედიცინო და სოციალური მოდელზე გადასვლის ეტაპები, მუშაობა უფრო სწორად. რამინი რას ამბობს ამის შესახებ? საინტერესოა და რაც შეეხება კონვენციას კონკრეტულად, რომელი პუნქტების და მუხლების აუცილებლობის შესახებ საუბრობს? იმის გათვალისწინებით, რომ ზოგადად ესეთი ვიდეო ინტერვიუ თავისი არსი და მოცემულობით არ არის დიდი, ჩვენ რა თქმა უნდა ვერ შევძელით სრულად დაგვეცვა და სრულად
სრულად გვესაუბრა ყველა პუნქტის შესახებ, რადგან კონვენცია არის საკმაოდ დიდი და მოცულობითი ვრცელი დოკუმენტი და ვერც იმას ვიტყვირო, რომელიმე მათგანი უფრო მნიშვნელოვანი რომ იყო იმის გამო გამოყავით. უბრალოდ ვეცადეთ ხაზი გაგვესვა იმ მუხლებისთვის, რომლებიც თქვათ ჩვენი გადაცემის ფარგლებში ამ მოცემულობით არ გაშღერებულა. ერთ-ერთი მათგანია მაგალითად მე-13 მუხლი კონვენციის, რომელიც გულისხმობს მათ მსაჯულების ხელმისაწვდომობას, როგორც ფიზიკურ, ასევე პროცესუალურ ნაწილში. რაც გულისხმობს იმას, რომ ქვეყანაში არსებული შენობების უმეტესობა არ არის ადაპტირებული, შესაბამისად სასამართლოებით და იურიდიული კომპანიებით არ არის გამონაკლისი. რაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის განსაკუთრებულ დიდ დაბრკოლებას წარმოადგენს, მათ არ შეუძლიათ დამოუკიდებლად დაწერონ სარჩელი, იყვნენ თქვათ რომელიმე პროცესის მოწმის სტატუსის მქონე და ასე შემდეგ. რამინი საუბრობს იმის შესახებ, თუ რატომ არის მნიშვნელოვანი კონვენციით გათვალისწინებული დაცული ყველა მუხლის ცოდნა სახელმწიფო უწყებების დონეზე და ასევე საზოგადოებისთვის. ამ მხრივ განსაკუთრებით ალბათ მერვე მუხლი უნდა გამოყოთ, რომელიც პირდაპირ გულისხმობს ცნობიერების ამაღლებას. და ეს კონვენცია სახელმწიფოს ეუბნება ამ მუხლის საშუალებით, რომ ის არის ვალდებული გაავრცელოს ინფორმაცია და ასევე პოზიტიურად წარმოაჩინოს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანი თავისი შინაარსით და თავისი შესაძლებლობების გათვალისწინებით. მაგდა, შენ უკვე ახსენე რამდენიმე პრობლემა და რა ტიპის პრობლემებს წარმოშობს პრინციპში სახელმწიფოს მხრიდან კონვენციის უგულებელყოფა? ანუ რა ამბობს რამინი, რა ხდება ჩვენს რეალობაში, მაგალითად ჩვენი ქალაქის მაგალითზე, თუ მოყვა, რა პრობლემებს აწყობენ ეს ადამიანები? აი ზუსტად მაგათად მსაჯულების შესახებ როდესაც საუბრობ, თავისი პირადი მაგალითი მოგვიყვა, როდესაც იურისტებმა არ გაითვალისწინეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის განსაკუთრებული საჭიროება და შეხედეს ამ მოცემულობას როგორც ერთ-ერთ რიგით მოცემულობას და შესაბამისად ვერ შეუწყვეს ხელი ამ ადამიანის სარჩელის დაკმაყოფილებას, ვერ გაითვალისწინეს ის, რომ დამოუკიდებლად ვერ შეძლებდა თქვათ პროცესზე დასწრებას. ასევე მაგალითად გარკვეული სახის პრობლემები იქნება, როდესაც არ არსებობენ სურდოთარჯიმნები, როდესაც სახელმწიფო უწყების სხვადასხვა უწყების წარმომადგენლები არ არიან გადამზადებული და კვალიფიციური პირები და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი კონვენციაში გათვალისწინებულია და მისი უგულებელყოფა პირდაპირ გულისხმობს იმას, რომ ყველა მოცემულობაში და ყველა სისტემაში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს ექმნება პრობლემა. ეს შეიძლება იყოს განათლება, შეიძლება იყოს დასაქმება, რეაბილიტაცია, აბილიტაციის პრობლემები, ესა პროცესები და მათთან დაკავშირებული სხვადასხვა ტიპის პრობლემა. კონვენციის უგულებელყოფა პირდაპირ გულისხმობს იმას, რომ შენ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებები მდგომარეობა უბრალოდ არ გაინტერესებს და არ თვლის თავს ვალდებულად და პასუხისმგებელ პირად, რომ მათი უფლებები მდგომარეობის გაუმჯობესებას ეზრუნო, მოუსმინო მათ და ჩართო ის თქვა გადაწყვეტილების მიღების პროცესში. უბრალოდ ამ ადამიანებს შენ აღნიშნე, როდესაც სახელმწიფო უგულებელყოფს აღნიშნულ კონვენციას, რა რეალობამდე შეიძლება მივიდეთ. საინტერესოა საზოგადოებისთვის აი ამ კონვენციის ცოდნას რა მნიშვნელობა აქვს და რამდენად არის თქვა აუცილებელი და საჭირო რომ საზოგადოებაც იცნობდეს კონვენციას. დიახ, ისევ და ისევ კონვენციის თქვა მერვე მუხლის მიხედვით სახელმწიფომ უნდა შეუწყოს ხელი ზუსტად იმას, რომ საზოგადოება იყოს ინფორმირებული. და როდესაც საზოგადოება მარის ის, რომ მას ხელში აქვს აი ასეთი მნიშვნელოვანი დოკუმენტი, რომელიც არის ბერკეტი და ის თქვა კონვენცია არ ტოვებს თქვა მოქალაქეს სახელმწიფოს პირისპირ მარტო და ამ კონვენციის თუ კი მოქალაქე იხმძღვანელებს კონვენციით, მას შეუძლია მიაღწიოს ძალიან ბევრს და მას შეუძლია სახელმწიფოს პირდაპირ უთხრას, რომ აი ამ მუხლის მიხედვით შენ გაქვს ვალდებულება ისრუნო ჩემი უფლებების შესახებ. მაგრამ იმის გათვალისწინებით, რომ არ არსებობს რაიმე სახის თქვა ცნობიერების ამაღლების კამპანია, არ არსებობს საგანმანათლებლო სფეროში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების მდგომარეობის შესახებ თქვა დამატებითი ინფორმაციის მიწოდების ვალდებულება, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა წარმოშობს იმ პრობლემას, რომ თვითონ თემმა, ოჯახის წევრებმა, თქვა საზოგადოებამ ზოგადად არის ის, რომ მას აქვს ასეთი ბერკეტი და ის შესაბამისად ვერასდროს ვერ ხელმძღვანელობს ამ ბერკეტის საშუალებით. ეს რა თქმა უნდა არის ორმხრივი პრობლემა. თუ კი მაგალითად სახელმწიფო იქნება იძულებული, რომ გაითვალისწინოს საზოგადოების მოთხოვნები, რა თქმა უნდა წინ გადადგამს რამდენიმე ნაბიჯს მაინც, რომ იხელმძღვანელოს კონვენციის საშუალებით და თუ კი
საზოგადოება იქნება ინფორმირებული, მას ექნება ბერკეტი, რომ სახელმწიფოს მოსთხოვოს აიღოს პასუხისმგებლობა და გაითვალისწინოს კონვენციის მიხედვით. მაგდა, ძალიან დიდი მადლობა. მე მგონი დროა უკვე რომ ნახოთ ის ვიდეო, სადაც რამინ მაჭარაშვილი არის მთავარი გმირი შენი ვიდეოსი და ის უფრო დეტალურად მოგვიყვება ალბათ იმ პრობლემების შესახებ და იმ საჭიროებების შესახებ, რომელიც არის მოთხოვნილი კონვენციით და ეს პრობლემები არსებობს ჩვენ საზოგადოებაშიც. შემდა დაგემშვიდობა, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოგვიმზადე ეს სიუჟეტი და ჩვენ ვაჩვენოთ მაყურებელს ვიდეო. ჩვენ კი დაუბრუნდებით. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების კონვენცია, რომელიც გაერომ 2006 წელს მიიღო, არის საერთაშორისო აქტი. საქართველომ 2014 წლიდან უკვე ვალდებულება აიღო, რომ ამ კონვენციის პრინციპებს შეასრულებდა და ეს კონვენცია საქართველოს კანონმდებლობის მიხედვით არის დოკუმენტი, რომელიც კონსტიტუციის შემდეგ ყველა სხვა დანარჩენ კანონმდებლობაზე მაღლა დგას. დისკრიმინაცია არის შეზღუდული შესაძლებლობის საფუძველზე წარმოშობილი გარიყვა, შეზღუდვა საზოგადოებაში, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს მოკლედ როგორც არახელსაყრელ პირობებში აყენებს. სახელმწიფო ვერ იტყვის უარს, რომ თქვათ შენობის თქვათ მისაწვდომობა ძვირიჭდება და ამიტომ ვერ გავაკეთებ, დისკრიმინაცია გამოვა და სწორედ ამას გულისხმობს ეს მუხლი. სახელმწიფო იღებს ვალდებულებას საზოგადოებაში გააუცილებლად ჯანსაღი ინფორმაცია და ებრძოლოს სტერეოტიპებს, გარიყვა, სტიგმებს. სახელმწიფო ქმედითი ნაბიჯები არ გადაუდგია ამის მხრივ. მაგალითად, საინფორმაციო კამპანია მასშტაბური არ უწარმოებია. თქვათ, არ არის სასწავლო დაწესებულებებში, თქვათ, რაიმე სასწავლო დისციპლინებში რამე ნახსენები შეზღუდულ შესაძლებლობებზე. უნდა იყოს პერმანენტული და ინტენსიური მუშაობა საზოგადოების ცნობიერების ასამაყლებლად და აქ საუბარია მერმე მუხლი ოჯახის დონეზეც კი. სახელმწიფო პოპულარიზაცია უნდა გაუწიოს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა პოტენციალს და წვლილს. დაუცილებელია წარმოვაჩინოთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი როგორც საზოგადოების სრულფასოვანი წევრი. სახელმწიფომ უნდა განახორციელოს აბილიტაცია, რეაბილიტაციის ეფექტური პროგრამები და ეს მიმართული უნდა იყოს ადრეული ასაკიდანვე, ანუ პრევენციის მიზანს უნდა ემსახურებოდეს. ეს აბილიტაცია, რეაბილიტაციის პროგრამები არის შეზღუდული ასაკობრივი და რაოდენობრივი კუთხით, ანუ და ძირითადად 18 წლამდე ხდება და 18 წლის ზემოთ არსებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები სერვის მიღმართებიან. 27 მუხლი ეხება შრომას და დასახმებას. სახელმწიფომ უნდა მიიღოს ეფექტური ზომები სისტემური და დასახმების თვის. და აქ პირდაპირ საუბარია, რომ არ უნდა იყოს თქვა სამუშაო ადგილებზე დისკრიმინაცია შეზღუდული შესაძლებლობის ნიშნით. სოფლიოში არსებობს რამდენიმე პრაქტიკა, მაგალითად სოციალური მეწარმეობის ხალისება და ხელშეწყობის პროგრამები. კონვენცია კერძოდ 24 მუხლი ავადებულებს სახელმწიფოს, რომ განათლების კუთხით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს შეეუქმნა შესაბამისი გარემო პირობები. ეს გულისხმობს, რომ განათლების თქვათ ხელმისაწვდომობა უნდა იყოს ნებისმიერ დონეზე, ანუ ეს იქნება თქვათ თუნდაც ზოგადი განათლება, უმაღლესი განათლება, პროფესიული განათლება. აქ იგულისხმება არა მარტო თქვა ფიზიკური ხელმისაწვდომობა, თქვა საგანმანათლებლო დაწესებულებების ზო შენობა ნაგებობები იყოს ადაპტირებული, არამედ სასწავლო პროგრამები, სასწავლო ლიტერატურა უნდა იყოს მორგებული თითეულ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირზე. მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე უნივერსიტეტში თქვა ფიზიკური ხელმისაწვდომობა გაუმჯობესს, მაგალითად შენობებზე ვთქვათ გაკეთდა ლიფტები, სადაც ვთქვათ ეთიკოსარგებლი ადამიანებს შეუძლია ვთქვათ უკვე შენობის ნებისმიერ სართულზე ვთქვათ ავიდეს, გადაადგილდეს. პრობლემა რჩება ვთქვათ
სასწავლო ლიტერატურის ადაპტირების კუთხით. უსინათლო ადამიანმა რომ მოინდო მოხვა უნივერსიტეტში სწავლა, მას პრობლემა შეექმნება იმიტომ რომ არ არის ხელმისაწვდომი მოხვა აუდიო მასალები მოხვა სადაც აუდიო მოხვა ლიტერატურა იქნება მისაწვდომი პრობლემა არის მოხვა მაგალითად ცმენდაქვეითებულებისთვის სწავლა იმიტომ რომ მოხვა ჟესტური ენა არ არის ასე მოხვა ხელმისაწვდომ კონკრეტულად კონვენციის მე-13 მუხლი ეხება მართაჯულებას და მის მისაწვდომობას, სადაც საუბარია, რომ სახელმწიფომ უნდა უზრუნველყოს მართაჯულების სისტემის ხელმისაწვდომობა შემოპირებისთვის მათი ასაკისა და შესაძლებლობების გათვალისწინებით. ანუ ჩვენთან მართაჯულების ხელმისაწვდომობა არის პრობლემური როგორც ფიზიკური, ისე პროცესუალური კუთხით. იმიტომ შენობა ნაგებობები არ არის ხელმისაწვდომის შემოპირებისთვის ფიზიკურად, არ არის ადაპტირებული არამარტო ეთნიკმოსარგებლეებისთვის, არამედ უშინათლოებისთვის, მენადაქვეითებულებისთვის. შესაბამისად გამონაკლისი არ არის არც სასამართლოები. დამოუკიდებლად რომ მოინდომა შემოპირმა თქვა საჩელის შეტანა სასამართლოში, ამას ვერ შეძლებს. იმიტომ რომ ფიზიკური ბარიერების გამო ვერ შევა სასამართლოში, ვერ მივა კანცელარიაში, თუნდაც ადგილზე ვერ შეავსებს განცხადებას, მაგალითად უშინათლო ადამიანი, იმიტომ რომ ბრაილის შრიფტით არ არის თქვა სასამართლოს ფორმები, თქვა განცხადების ფორმა იქნება თუ საჩელის ფორმა დაბეჭდილი. უშინათლო თქვა ვერ შეავსებს მაგალითად განცხადებას და აგრეთვე მენადაქვეითებული ვერ გაესაუბრება თუნდაც სასამართლოს წარმომადგენელს, იმიტომ რომ ჟესტური ენა თქვა არ არის დანერგილი სახელმწიფო სტრუქტურებში და მათ თქვა მოხელეებს არ უტარდებათ ტრენინგები ამ კუთხით. სასამართლოს ხელმისაწვდომობასთან ერთად მართაჯულებაზე ზემოქმედებას ახდენს თუნდაც იურიდიული მომსახურების ხელმისაწვდომობა და საქართველოში არსებობს უფასო იურიდიული დახმარების სამსახური. თუმცა აქ შემოპირებს ექმნებათ პრობლემა როგორც ფიზიკური ხელმისაწვდომობის კუთხით, იმიტომ რომ მათი ოფისები არაადაპტირებულ შენობებშია განთავსებული და ფიზიკურად ვერ შედიან, თუნდაც ბათუმის იურიდიული დახმარების სამსახური. ეს განპირობებულია სახელმწიფოს არასისტემური მიდგომით, ანუ ცდილობენ ლოკალურად მოაგვარონ პრობლემები და სისტემური მიდგომა გულისხმობს იმას, რომ ჯერ უნდა იყოს თქვა დადგენილი და იდენტიფიცირებული თუ რა სახის პრობლემები არსებობს სახელმწიფოში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის და შემდგომ უნდა ჩატარდეს კვლევა ეს პრობლემები, თქვა როგორ უნდა გადაიჭრას, თქვა ხარჯები რა დაჯდება, თქვა დროში გაწერილი სამოქმედო გეგმები. და კიდევ მთავარი პრობლემაა, რომ შემოპირები არ არის ჩართული პროგრამების მომზადების დაგეგმვის ნაწილში და ამიტომ ეს პროგრამები არ არის ეფექტური. ჩვენ ნახეთ სიუჟეტი, რომელიც მაგდა მარუაშვილმა მოგვიმზადა UNICEF-ის და ჰეშტეგის ერთობლი პროექტის მიხედვით და რამინ მაჭარაშვილი საუბრობდა იმასა დაკავშირებით, თუ რას ითვალისწინებს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების დაცვის კონვენცია, რომლის ხელმომწერიც არის საქართველო და ვალდებულია, რომ შეასრულოს ამ კონვენციით გათვალისწინებული დებულებები. ეხლა კი ჩვენ მაყურებელს უნდა დავუტოვოთ ვიდეო ლალიმან მერაღარიშვილის შესახებ. აღნიშნამარი მნიშვნელოვანია დაიწყოს სახელმწიფო მკვლევა, თუ რა სახის პრობლემები და გარემოს მხრივ რა სახის არახელსაყრელი გარემო გვაქვს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის, რომ შესაბამისი რეაგირება მოახდინოს. და როგორც ჩვენ თქვით, ჩვენ ვნახავთ სიუჟეტს ლალი მენაღარაშვილის შესახებ, რომელიც ცხოვრობს მუხაესტა, სოფელ მუხაესტატეში და შესაბამისად შეიძლება ითქვას ცოტათი უფრო მეტად განსხვავდება ის პრობლემები და უფრო მეტად არის გარემო არახელსაყრელი ვიდრე სხვა ქალაქებში.
ადაპტირებული გარემო შექმნა კონვენციით გათვალისწინებული უფლება ადამიანების ცხოვრება დიდ ქალაქებს მიღმა, ასე ქვია. ასე დავარქვით ლალის შესახებ მომზადებულ ვიდეოს, გიტოვებთ ამ ვიდეოს და ჩვენ გემშვიდობებით ხვალ ჰეშტეგი დაბრუნდება ზუსტად საღამო 7 საათზე ეთერში. ნახვამდის. მე ვარ ლალი მენაღარიშვილი. ცხოვრობ ქობულეთის რაიონის სოფელ მუხაესტატეში. ამჟამად ვსწავლობ ქობულეთის საზოგადოებრივ კოლეჯში ახალ ტალღაში. 8 წელს განმავლობაში იმის მოლოდინში ვიყავი, რომ გაკეთებულიყო ეს გზა. დღეს კიდე დაახლოებით 2 კვირა თუ 3 უკვე დაგებული არის და კარგად გადავადგილდები. აქამდე ძალიან მიჭირდა გადაადგილება, იმიტომ რომ ძალიან ცუდი იყო. ქვებიანი გზა იყო, საბურავი მიფუჭდებოდა, კეტლი წყობიდან გამოდიოდა. ჩემთვის ერთადერთი მთავარი მიზანი არის, რომ სახლში არ ვიყო და ძირითადად გარეთ ვარ. სახლში ვერ ვჩერდები. პრობლემა შემექნება იმაზე, რომ ადაპტირებული ტრანსპორტი არ არის საერთოდ და გადაადგილება ძალიან გამიჭირდება და უნდა დაველოდო გამვლელი ტაქსი, რომელშიც მე თვითონ გადავჭდები. ჩიხს, როდესაც გამოვდივარ, ველოდები გაჩერებასთან ტრანსპორტს. საზოგადოებრივს არ გულისხმობ, ტაქსს გულისხმობ, რომელიც გამიყვანს. მაგრამ დიდი ხანი ლოდინი მიწევს, იმიტომ რომ იშვიათად რომ გამოიაროს ჩემ ჩიხთან რაიმე ტაქსმა, რომელიც გამიყვანს. ამიტომ მიწევს აი ამ ხელაქციის გამოვლა. სოფელში კი გვყავს მარშუტკა ხაზის. ძალიან ბევრჯერ გავყოლილ ვარ, ოღონდ ჩემ ძმასთან ერთად, ან ვინმე დამხმარე უნდა მყავდეს, რომელიც ხელში ამიყვანს, მარშუტკაში ჩამსვამს, მე ეტლის პრობლემა არის, სად უნდა დაიდოს. ხშირ შემთხვევაში, ანუ გზავრები სადაც ჩდებიან, იქ მიწევს ეტლის ჩადება. ზოგჯერ მგზავრიც ბრასდება, მგზავრი კი რა მეც კი დისკომფორტი მექნება. ჩემი ეტლით ვიღაცა რო წუხდება, ან ვიღაცას რო ხელს უშლის, ჩემით დამოუკიდებლად, როდესაც ავალ ტრანსპორტში და არავის ხელს არ შევუშლი, ეგ იქნება ჩემთვის ყველაზე კარგი რამ. მიყვარს ქალაქგარეთ წასვლა, რაღაცების ყიდვა და რაღაც და აი ამ რაღაცის ტრანსპორტის გამო ვერ გადავადგილდები აი ხშირად. ძალიან ბევრ სოფელში ძალიან ბევრი მეგობარი მყავს ეტლით მოსარგებლე, რომელიც ეზომდეც კი ვერ გამოდის, იმდენად გაფუჭებული არის გზები. მე მაგალითად ძალიან გამიჭირდებოდა მაღალმთიან სოფელში ცხოვრება. ხშირად დავდივარ ბებოსთან სოფელში, სადაც აი მეზობლადაც კი ვერ გადახვალ, იმდენად გაფუჭებული არის გზა. სახლე რო გამოვდივარ, ყველაზე დიდ დროს ვატარებ მაღაზიაში. როდესაც აშენეს ეს მაღაზია, ანუ სახლი და თან მაღაზია და რო ამოვიდე და დამხვდა პანდოსი, აი გაოცებული ვიყავი. ძალიან გაოცებული. იმდენად გამიხარდა, რომ არ ვიცი, მეკონა რომ აი რაღაც სასწაული მოხდა. მართლა ძალიან მესია მომნა. ხშირ შემთხვევაში ვსარგებლობ საზოგადოებრივ ცენტრით. თუ რაიმე რჩევა, კითხვა, ან რაიმე მჭირდება, მივდივარ მან და არის ადაპტირებული და ხშირად შევდივარ ხოლმე და ვსარგებლობ. ვისურვებდი ჩემ სოფელში, რომ აი პატარა პარკი გქონდეს. აი პარკი, სადაც მეგობრებთან და გავისეინებ მაინც. და არ მომიწევს ქობულეთში და ბათუმში ჩასვლა, რომ აი ბულვარიდან პარკით გავისეინოთ. ძალიან მჭირდება, რომ გადავადგილდე და არ ვიყო სხვაზე დამოკიდებული, არ ვიყო მხოლოდ ტაქსზე დამოკიდებული, რომ დაველოდო და გამიყოლოს. ვისურვებდი პატარა კაფეს. აი ამ სამ რაღაცას რა, აი ჩემი აზრით უფრო კარგი იქნება და ხშირად გარეთ გამოვალ. ნუ ხშირად გარეთ ვარ, მაგრამ მაინც უფრო გარეთ ვიქნები. 2017 წლის აპრილში დავიწყე მუშაობა სოციალურ კაფე თავისუფალ სივრცეში. კარგი იყო ერთი წელი ვიმუშავე კაფეში დაახლოებით. გამოცდილება მივიღე. ძალიან კმაყოფილი ვიყავი, მაგრამ აი
რაღაც ბარიერების გამო მომიწია, რომ წამოსულიყავი სოფელში. 2018 წლის შემოდგომაზე ვიყავი არჩევნებში დამკვირვებელი. ბარიერები იმდენად არ შემქნია, მაგრამ ფიქრობ, რომ მეტი გჭირდება. აი მეტი, იმიტომ რომ იყო ადამიანი რამოდენიმე, რომელიც ძალიან უცნაურად მაკვირდებოდა და ვერ იგებდა იმ ფაქტს, რომ მე რა მინდოდა ეტლით მოსარგებლეს დამკვირვებლად. ვერ ანალიზებდა ალბათ და ვერ წდებოდა აზრს. როდესაც ავუხსენი და ვუთხარი ჩვეულებრივად გაიგო, მაგრამ თავიდან მაინც რაღაცნაირ დამოკიდებულება ქონდა ჩემს მიმართ. შეიძლება მეც მიფიქრია და ძალიან ბევრჯერ მითქვამს, რომ მოდი ავდგები და გადავალ ბათუმში, თბილისში. რატომ? იმიტომ რომ რეაბილიტაცია გავიარო, აი რაღაცე დავსაქმდე, სამსახური მქონდეს, თუნდაც ელემენტარული სწავლა უნივერსიტეტში ჩაბარებაზე ბევრი ჩემი მეგობარი მეკამათება, ესე რომ ვთქვათ, რომ მოდი და დაიწყე. კი, მე არ მინდა, მინდა, მაგრამ აი ამ რაღაცის გამო ვერ მივდივარ. რო წავიდე, მაშინ უნდა მუშაობდე, ხელფასი უნდა გქონდეს, რომ აი ქირის ფული გადაიხადო, იქ კომუნალური მსგავსი რაღაცები. აი ჭირდება რაღაცა, მაგრამ ვერ გადავდგი ეგნაბიჯი, რომ წავსულიყავ, იმიტომ რომ ვერ წავალ. ვუსურებ ყველა იმ ადამიანს, ვინც ეტლით გადაადგილდება და არა მარტო ეტლით, რომ სოფელი არ დატოვონ მსგავსი პრობლემების და ბარიერების გამო. პირიქით, მოვითხოვოთ და გამოსავალი ვიპოვოთ. მყავს მეგობარი, რომელიც ხშირად გარეთ ვერ გამოდის. თვითონ ეტლს ვერ მართავს. მშობლებიც კი არ ეხმარებიან, რომ გარეთ გამოიყვანონ. ალბათ ცხვენიათ თავისი შვილის, ან კიდევ გონიათ, რომ სხვა ცუდი თვალით შეხედავს, სხვა რას იტყვის. მინდა რომ ყველა გამოვიდნენ და მშობლებს მოუწოდებ, რომ გამოიყვანონ შვილები, სამარცხვინო არაფერი არ არის. დაინახონ ადამიანებმა, დაგვინახონ ჩვენ, რომ ჩვენც ადამიანები ვართ, ჩვენც ბევრნი ვართ.